მმართველმა გუნდმა წინასაარჩევნოდ ქცევის წესების დეკლარაცია მოამზადა. ნაციონალური მოძრაობა დოკუმენტზე ხელმოწერას ოპოზიციურ პარტიებსაც სთავაზობს. დეკლარაცია 4 პუნქტისგან შედგება და ამ დოკუმენტით სახელისუფლებო პარტია საარჩევნო კამპანიის პროცესში ძალადობაზე უარს ამბობს. ნაწყვეტი დოკუმენტიდან. უარს ამბობს სხვა პარტიის კამპანიისა და აქციების ხელის შეშლაზე, მათ შორის საკუთარი აქტივისტების მობილიზებითა და პარალელური აქციების ჩატარებით. ასევე აგრესიაზე ძალადობისკენ მოწოდებასა და ამომრჩევლის მოსყიდვაზე. ამავე დეკლარაციით ნაციონალური მოძრაობა მზად არის ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების შეზღუდვაზე ყველა რეკომენდაცია გაითვალისწინოს.